ტელევიზია. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა. Ამებით მეგობრებო საზოგადოებრივ რადიოს ისმენთ პროგრამა კოლექციას FM 104-ზე. დღეს ჩვენი ხილვაც შეგიძლიათ, როგორც ყოველ კვირას ამ დროს, როდესაც გთავაზობთ კოლექციას და სულ დიდი სურვილი მაქვს ხოლმე რომ გაჩვენოთ კიდევაც, იმიტომ რომ სულ სხვა ეფექტია, როდესაც ხედავ, ნახავ აი ამ თითოეულ ექსპონატს, თითოეულ ჩანაწერს და მოისმენთ თითოეულ ისტორიას. Დღეს ჩვენ საგანგებოდ თქვენთვის მოვამზადეთ ერთი ფრაგმენტი ქართული კინოფილმიდან, რომ მიგახვედროთ თუ რა იქნება დღევანდელი გადაცემის თემა და აქვე წარმოგიდგენთ ჩემ ახალგაზრდა კოლეგას. კოლეგას, რომელიც ყოველ კვირას სტუდიის იქიდან მიყურებს ხოლმე და დღეს აგერ გვერდს მიმშვენებს და მინდა წარმოგიდგინოთ დავით კიკნაძე, ვებგვერდის რედაქტორი, პროფესიით ენერგეტიკოსი. როგორია დათო ამ სკამზე ჯდომა მიკროფონთან? გამარჯობა ქავთან ლალი, უდიდესი მადლობა თქვენ ამ გადაცემაში მოწვევისთვის. მე ყოველთვის მაინტერესებს კოლექცია, კოლექციონერები, ესე რა ვთქვა, და ის კოლექცია, რასაც ახლა მე წარვადგენ, ესე რა ვთქვა, ჩემთვის ძალიან, როგორ ვთქვა, ემოციური არის, იმიტომ მთელ ჩემ ბავშვობასთან არის დაკავშირებული. და ალბათ ეს ფილმიც, რომელიც ახლა ფრაგმენტი ორწუთიანი, მოდით ერთად ვნახოთ. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ამ ფილმის ისტორია, შინაარსი. მაგერ თუ შეიძლება რომ ავაწროთ. შენ ცადრავებ? აი შენ მართლაც კარგი კოლექცია გეკნე. მე არა და ერთი ახლობელი მეგობარი მყავს და ის არის მაგის მოხალის. მომზამდეს? სად არის? სიამოვნებით გადაცემა. აგერ კარეთთან დგას და ახლა ეს მოძვილია, ეს გახლა. მოდი, რომელიც აფაშენ ამარგებში მე? ავსტრალიური. ავსტრალიური. წვანე კენგურუს დაგიმატეთ. ჰა, კენგურუს. ხო. ჰა? აბა, ნახო, ახლა მე კენგურუს გაჩვენებ ხო. მოდი ახლოს მიჩენა. გაქვს ესეთი? არა. არა გაქვს. აბა? ასეთი? ასეთი მაქვს. ხო? ასეთი. უბრალოდ შენაც. უბრალოდ ფილატელისტი. ეს ეს უშენ ცხოვრობთ და თქვენს არიცნო. გიგახიც. არიან დადიან. არიან დადიან. დიდაც შე. აი ესე დიდად სასიამოვნო იყო მეგობრებო ჩემთვის, როდესაც გავიგერო დათო ცაგროვებს. შენ ცაგროვებ? ასე ვკითხე მე და სხვათაშორის ჩვენი შეხვედრა კარგახნის წინ იყო დაგეგმილი, დათო დამეთანხმება ალბათ და რაღაცა მიზეზების გამო ჯერ ვერ შედგა, შემდეგ აღარ შედგა. და ბოლოს დათომ თავად შემომთავაზა და მე რასაკვირველია, ყველა ღონე ვიხმარე, რომ დღეს თქვენთან მომეტანა ეს მის მიერ შეგროვებული მასალა და მიჩვენებინა თქვენთვის. მწვანე კენგურუ გააქვს დათო? მწვანე კენგურუ, სხვათაშორის მწვანე, ან კენგურუ ამ შემთხვევაში არა, მაგრამ პირველი შეხება ჩემი ფილატელიასთან, ზოგადად ფილატელის კუთხით, ანუ ის მარკა პირველის, რომელიც მე მქონდა, იყო ვეფხვი და პირველი ემოცია ყოველთვის ცხოველებთან იყო დაკავშირებული ჩემი კოლექციის შეგროვების და შემდგომში კენგურუს მქონდა, ავსტრალიური კენგურუს, რომელიც ძალიან სხვათა შორის ფერადოვანია და ძალიან ლამაზი იყო. განსხვავება ის არის უბრალოდ, რომ
ყოველთვის მარკას უნდა შეხედო რაღაც ფასეულით. ეს მხოლოდ არ არის ფლორა და ფაუნის კუთხით. იქ არის ძალიან დიდი ისტორია, იქ არის ძალიან დიდი კულტურა და უფრო კულტურისკენ გადავიხარე საბოლოოდ ძალიან ადრეულ წლებში, უკვე 14-15 წლის ასაკში მე უკვე ვცდილობდი, რომ უფრო კულტურით გამეცნო ეს ყველაფერი. ძალიან დიდი ინფორმაცია და როგორც მე გავარკვიე, უზარმაზარი თანხები და თანხები კი ნამდვილად არის, ანუ რამოდენიმე კოლექციის სახეობა არის, ერთ-ერთი მაგალითად ნუმიზმატიკა არის. რო ხალხი აგროვს მონეტოს ფულის ერთეულებს, ისიც საკმაოდ ზვირად ღირებული სიამოვნება არის, მაგრამ ჩვენ ვისაუბრებთ შემდგომში დიდი იმედია მაგაზე. დიდი კოლექცია გაქვთ. ამჟამინდელი კოლექცია იმის, ანუ ძველთან შედარებით, რომელიც 2011 წელს გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე რაღაც ნაწილი სამწუხაროდ გავყიდეთ, არც ისე პატარა, დაახლოებით 15-20% ნაკლები მაქვს, მაგრამ მაინც სადღაც ერთი 8-9, ესე რომ ვთქვათ, წიგნს მოიცავს რა. საკმაოდ ვრცელი კოლექცია არის, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ფიზიკურად შოვნა იმ ყველაფრის, რაც გვჭირდება ჩვენ, რთულდება იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ნაწილი, ანუ ამ მარკების უცხოეთში ძირითადად იყიდება, ისევ რუსები, ისევ ტაჯიკები, უზბეკები ცდილობენ, რომ ეს მთლიანი კოლექცია შეიძინონ. განსაკუთრებით ინტერესი გაჩნდა, ანუ მარკებზე, რომელიც არის ოკუპაციის მაგვარი ტიპის მარკები. მე მართალი გითხრა, უფრო ქართულ მარკებმა დამაინტერესეს, ხო, ზესაც ემზადებოდი გადაცემისთვის. პირველი, რომელიცაც წიფლის იაწერია, მართალი ქართული არ არის, მაშინ ჩვენ იმპერიაში შევდიოდი. რაღაცა სხვა მეთოდით არის ეს გამოშვებული, წნეხითო და ზემოდან. და ეს ტექნოლოგია არ ვიცი გამეორდა თუ არა, მაგრამ ძალიან ფასობს. ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე. და ვისაუბრებთ იმაზე, რომ გაჩნდა თუ არა ქვეყანაზე, საერთოდ ქვეყნიერებაზე მარკა ძალიან მალე საქართველოშიც გაჩნდა და ეს ყოველთვის მიხარია იმ პრემიერების არ იყოს ოპერა დაიწერებოდა თუ არა ევროპაში, ძალიან მალე ჩვენთან ჟღერდა. აი ამაზე შევაჩერე ყურადღება. მართალი გითხრათ, მე არა ვარ გათვითცნობიერებული მარკებში. თუ თქვენ გაქვთ, მეგობრებო, მარკები და მე დარწმუნებული ვარ ყოველ ოჯახში, ერთი ორი მარკა მაინც ოდესმე მაინც ყოფილა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ახალგაზრდები გატაცებული არიან გარკვეულ პერიოდში და აგროვებენ და არ ვიცოდი, რომ აი ეს არის სპეციალური ხელსაწყო მარკა თუ საზომი მარკა. არა, ეს არის ფილატელისტების ეგრეთ წოდებული კონტურა, რომელიც ზომავს კბილებს, ესე რომ თქვა. კბილანები როაქვს გარშემო. და ეს ამის ფასობს? არა, ეს უბრალოდ არის საზომი, ესე რომ თქვა, იმ მარკების, რომელიც რომელსაც ჩვენ ყიდულობ და იძენ. არის ეგრეთ წოდებული საკოლექციო წიგნები, სადაც ეძებ შენ შემდგომში ამ მარკას. სადაც გარკვევით წერია იმ კბილის სისტემა, როგორ დაკბილო აქ მაგალითად სამკუთხედი ამ გვავალია და მე უკვე ჩვეულებრივად ამ კონტურით უკვე ნახულობ იმ ყველაფერს. და თუ ვერ ნახე და ვერ შემასქნა ეს კონტური, ვერ დაემთხვა? ანუ ეს ყველა ის კონტურა არის ზუსტად, რომელიც არსებულ, ანუ გეტყვით დაახლოებით ალბათ საბჭოთა კავშირის დაშლამდე იყო გამოსული ის კონტურებია ზუსტად. ამიტომ ეს თითქმის სრული ახალი კონტურები უკვე ცვალებადი არის. ეხლა ჩვენ შემოგთავაზებთ მუსიკალურ ფრაგმენტს, მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ გადაცემაში მუსიკალური მასალა შევარჩიეთ ის, რაც მოწონს ჩვენ სტუმარს და პროგრამა კოლექციას დღეს დავით კიკნაძე სტუმრობს, ჩვენი კოლეგა. თქვენ ხშირად გესმით ეს სახელი და გვარი, თითქმის ყველა გადაცემაში ვაცხადებთ, რომ ტექნიკურად უზრუნველყოფ დავით კიკნაძემ დღეს ის წარმოგვიდგენს კოლექციას და მუსიკალურ მასალას, რომელიც კვლავ თემატურად არის დაკავშირებული და რატომ ამას შეიტყობთ, როდესაც გაჟღერდება ეს მასალა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს მუსიკალური მასალა ვიდეოთი უნდა გადავცეთ, ხომ დავით? ჩვენ ვიზრუნეთ, რომ რაც შეიძლება მეტი ვიდეო ჩანაწერი იყოს ჩვენთან. და ვიპოვოთ ახლა, სადა გვაქვს ეს ვიდეო? აი მე მგონი ვიპოვეთ კიდეც. ძალიან ცნობილი აღიარებული მომღერალი, ძალიან ცნობილი პიროვნება, რომელიც საქართველოშიც არაერთხელ ჩამოვიდა. რომელსაც თქვენ ყველანი კარგად იცნობთ, ისევე როგორც ამ სიმღერას. Georgia, Georgia, the whole day through, just an old
sweet song keeps Georgia on my mind. Georgia on my mind. I said, Georgia, Georgia, a song of you. As sweet and clear as moonlight through the pines. Other arms reach out to me. Other eyes smile tenderly. Still in the peaceful dreams I see, the road leads back to you. I said, Georgia, oh Georgia, no peace I find, just an old sweet song Georgia on my mind. Georgia on my mind. Other arms reach out to me. Other eyes smile tenderly. Still in peaceful dreams I see, the road leads back to you. Oh, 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 Georgia, Georgia, no peace, no peace I find, just an old Georgia on my mind. Georgia on my mind. I said just an old sweet song keeps Georgia on my mind. რომელიც ახლა აშრიდა 1920 წელს დაიწერა და არავინ არ იცოდა ამ სიმღერის შესახებ ვიდრე არ ააშღერა რიჩარდსმა 1960 წელს. ეს იმდენად პოპულარული გახდა, რომ ამ შტატის, ანუ ჯორჯიას შტატის ჰიმნად გადაიქცა. შტატის, რომელშიც დაიბადა ეს დიდი მუსიკოსი, დიდების ხეივანი, როკენროლის და ჯაზის ხეივანი, ამერიკაში მისი სახელობის რამდენიმე ქუჩაა და ჩვენ მოვიხიბლით მე და დათო, იცით რით, ერთ-ერთ საფოსტო განყოფილებას რიჩარდსის სახელი ქვია. ხომ არ დაგავიწყდათ ჩვენ დღეს რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ სახელმწიფო სიმბოლიკაზე, ისევე როგორც გერბი, დროშა, მარკებიც ეს სახელმწიფოს ძლიერებაზე მეტყველებს, მის დამოუკიდებლობაზე. ვუთხრათ ჩვენ სმენელებს, როდეს გაჩნდა ჩვენში თუნდაც საერთოდ თუ გაქვს ესეთი სურვილი დავით და პირველად ქართული მარკა გამოჩნდა, ანუ ესე რა ვთქვა, დამოუკიდებლობის აღდგენის პერიოდში 1918 წელს. შემდგომში უკვე ოკუპაციის პერიოდში 21 წელს ისე ვიყო ქართული მარკები, მაგრამ ამჯერად SSSRK პოჩტა ეგეთი სახელწოდებით გამოდიოდა. თუმცა რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ, უკვე როცა დამოუკიდებლობის აღდგენაზე იყო საუბარი 91 წელს, სახელმწიფოებრივი ერთ-ერთი ნაწილი არის ზუსტადაც, რომ მარკის გამოშვება დამოუკიდებელ ქვეყანაში უშავდეს მარკას. და ზუსტად 1993 წლის 31 ივნის, თუ არ ვცდები, ან ივლის, გამოიცა პირველი ქართული მარკა, რომელიც გაეროს პირველი წლისთავს, ანუ გაწევრიანებასთან დაკავშირებული. ძალიან ორიგინალური იყო ეს მარკა. ვნახე მე ინტერნეტში და თქვენც მინდა გითხრათ ყველას, რომ შედი დაათვალიერე, ძალიან საინტერესო კოლექციები არ ხარ კოლექციებია და გადავერთვებით ხოლმე სულ სხვა
ალღაზე. Და მე გამიკვირდა, რომ ამ ბოლო 20 წლის განმავლობაში 487 ტირაჟი გამოიცა მარკის საქართველოში და ჩვენ რატომ ხაც ახლა ახარ ვაქც შეიძლება წერილები რო აღარ მიდის და მოდის იმიტომ არ ვაქცევთ ყურადღებას თუ არ ფათაშორს ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო რომ ქართული მარკები ანუ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენთან ის ხარისხი არ იქნება, ანუ ის ფურცელი არ არის და ის ბეჭდის კულტურა არ არსებობს, ესე რომ ვთქვათ, სტამბებს არ აქვს მაგისი საშუალება. სხვა გამბეჭდა. ძირითადად საფრანგეთში იბეჭდება ის მარკები და სხვა შორის იმდენად კაი ხარისხით ჩამოდის, რომ თვითონ ფრანგ კოლექციონერებსაც გეუკვირთ მისი ხარისხის, ესე რომ ვთქვათ, თან მიუთითებს გაფორმება ქართული როგორც ცნობილი პიროვნებების და ასევე ან მოღვაწეების, ესე რომ ვთქვათ, და ასევე სხვადასხვა კულტურული ძეგლების თუ კულტურის მიმოხილვით ძალიან შთამბეჭდავია რა თქმა უნდა რა. აი საქართველოს მარკებია ხო? ფეხბურთელები, ცხოველები. ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანია, თუმცა შენ კოლექციაში ბევრი სხვაც არის, ხო, სხვა ქვეყნის. კი, ჩემს. აი საქართველოს მარკებში რომელია ყველაზე ეს როგორი თემა საეკლესიო. საქართველოს სხვადასხვა თემატურად ძალიან მრავალფეროვანი, აი ზუსტად ერთ-ერთი ის ფურცელია, როგორც ეძახიან ბლოკი სახით რა ვიღოთ. როდესაც კონკრეტულად რაიმე დღესთან იქნება მიწვნილი, დღის მიწვნილი არის, მეტყველო გაფორმება აქვს ზუსტად ამ ფურცელს ევროპის 50 წლის ამ თავისი ლოგოთ და ყველაფერი და მის შემადგენელი ნაწილი ხდება მარკა. აი ხა კონკრეტულად მინდა რომ მოკლე ახსნა გაუკეთო ამ იქნებ ჯერ რადიო მსმენელს მოუსმენ. კი ბატონო, გისმენთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, მოგესალმებით. ალო. ალო, გისმენთ. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, მოგესალმებით. ჩვენ დღეს მარკებს დაუთმეთ ეთერი და ფილატელის შესახებ საუბრობდით, ესე იგი. ჩვენ საუბრობდით იმ კოლექციის შესახებ, რომელიც ჩვენს კოლეგას აღმოაჩნდა და ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ჩვენთვის სასიხარულო იყო. ეს იყო მიზეზი, რომ მომეწვია პროგრამა კოლექციაში. გაირკვა, რომ დათო კიკნაძე არის თურმე ფილატელის ტიც. კეთილი დათოს კოლექციასთან გაცნობილი ვარ, ვიცნობ მას დიდი ხანია და ვიცი მისი კოლექცია. ძირითადად ჩვენი დათო აგროვებს ინგლისის კოლონიებს, ეს ფილატელიაში არის მიმდინარეობა, რომელიც აგროვებს კოლონიურ მარკებს. საკმაოდ საინტერესო კოლექცია აქვს, ბატონო დავით. ინგლისური, ფრანგული, იტალიური მარკების კოლექცია გააჩნია. ნაწილობრივ სრულყოფილია, მაგალითად ინგლისის კოლექცია, მაგრამ ცოტა ძვირი სიამოვნებაა და მთლიანად კოლექციის შეძენა საკმაოდ ფილატელია საერთოდ კოლექციონერებმა დიდთანხებთანაა დაკავშირებული და ალბათ ორთა მანძილზე სრულად შეავსებს თავის კოლექციას. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს გატაცება გაგრძელდება დროთა მანძილზე? უფრო და უფრო ისრებს ის ადამიანს, ვინცაც მიდრე კიდევაც და დაინტერესებულია, სულაც შეიძლება სხვა კოლექცია, რა თქმა უნდა, ისრებს. თქვენ თავად თუ აგროვებთ? რა თქმა უნდა, მე ვაგროვებ მაგ საკმაოდ ცენტრალურ კოლექციაში. ანუ მე რა ქართული კოლექციით არის გატაცებული. უფრო ამჯერად გატაცებული ქართული მარკების კოლექციით. ბევრია საქართველოში გატაცებული ქართული მარკების კოლექციით. სხვათაშორის საქართველოში ვერ გეტყვით, მაგრამ საკმაოდ დიდი მოწონება სარგებლობს საზოგადოებაში. უკრაინაში დიდი კოლექცია გააჩნია, ხიდიან კიდევაც საკმაოდ ძვირია ჩვენი მარკები. უნიკას შეძენა სხვა არაპირებთ. ვისი შეძენა? უნიკას. უნიკა შეძენა ჩამოყალიბა სულ სამი ეგზემპლარია და ერთ-ერთი საუკეთესო მდგომარეობაში ვინც არის ლონდონის ეროვნულ მუზეუმში დაცული. ნახევარი მილიონი ეს. შეიძლება რომ შეიძინოს. ბატონო მერე, ვიცით, ადრე ყოფილა რაღაცა გაერთიანებები, კლუბები, ადგილი, სადაც ერთმანეთს ხვდებოდნენ. არის ახლა? საქართველოში ეს არის კერძო ინიციატივის დონეზე, რა თქმა უნდა, არის. კი, არის. საკმაოდ ძლიერი ფილატელისტები საქართველოში და ნუმიზმატები. მაგრამ სახელმწიფო დონეზე ეს არ არის. სახელმწიფო ხელს არ უწყობს კოლექციონერებს. შეიძლება 100-ია, ნუ. ადრეც ასე იყო, ხო? საქართველოში იყო, დიახ, ოფიციალურად ჩამოყალიბებული იყო წრეები ფილატელისტების, ნუმიზმატების და შეძენის საშუალება ჰქონდათ უფრო უკეთესად, ვთქვათ. შეძენის კი, მაგრამ მე ვიცი, რომ არ უყვარდა იმ წყობილებას საერთოდ კოლექციონერები და ეს არ მესიამოვნა, მართალი გითხრათ. აა, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ საქართველოში ბოლო ხანებში 70-იან წლებში საკმაოდ ძლავრი კოლექციონერები იყვნენ, დიდი კოლექციონერები. და ბოლოს თქვენ ახლა როგორც ექსპერტი ისე გესაუბრებით, ბატონო მერაბ, რომელი ქვეყანა ლიდერობს დღეს მარკების გამოშვებით? აა
გურთი ქრობთ თქვენ. რაოდენობის მხრივ, რა თქმა უნდა, საფრთხე კავშირი და ამერიკის შეერთებული დღესაც, ხო, დღეს. დღესაც, მაგრამ აი, ორიგინალობის მხრივ? ორიგინალობის მხრივ საკმაოდ საინტერესო მარკებია, უფრო ჩამორჩენილი ქვეყნების, ხო იცოდეთ, ხო? კოლონიების? მარკა არის ქვეყნის სახე და მისი აგიტაციის საშუალება. აი ესა, უპირველესი დანიშნულება ესა ამან მიიღო, მაგრამ გარდა იმისა, რომ საფოსტო გზავნილების გადაკვეთის საშუალება არის საკუთარი ქვეყნის წარმოჩენის საუკეთესო საშუალება. ჩვენ ამ ხელს ცოტა მოვიკოცით, რომ თემატურად მაინც ღარიბია გამოცემები. გამოდის ცოტა რაოდენობით, ალბათ იმიტომ რომ ეკონომიკის ქვეყანას უჩერს, მაგრამ ალბათ გამოსწორდება ცოტა მოვიკოცით. მოვიკოცლეთ, არ გეთანხმებით, წიფლისი აწერია პირველ მარკას და ახლა გინდა რუსეთის დაუძახეთ ამას და არა, ცოტა შორის რუსები არ აღიარებენ მაგას საკუთარ მარკას. არა, კიდე კი. უნიკა გამოვიდა 1857 წელს თბილისში, ეს არის რეგიონალური მარკის მნიშვნელობა ქონდა ამას და რუსები თავის ფილატელის დაწყებისას აღიარებენ 1818 წელს. აჰა, დაგვითმეს ესე იგი. დიდი მადლობა მინდა გითხრათ. დიდი მადლობა ამ ალბათ ყველა კოლექციონერს. და იმედია რომ ჩვენ აი ამ სტუდიაში შევხვდებით და ვისაუბრებთ კოლექციაზე, რომელსაც თქვენ ასე გატაცებით უწევთ პროპაგანდას. მადლობა დიდი. შეგროვების აზარტი, ხილვის სიხარული და ფლობის ბედნიერება, ისტორიები და ემოციები, რომელთა კოლექციას ყველა ჩვენგანი ატარებს. ყოველ კვირას 5:00-ზე ისინი მხოლოდ თქვენ გიზიარებენ საკუთარ სიმდიდრეს. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემაში კოლექცია. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დიახ, FM 102.4 საზოგადოებრივი რადიო პროგრამა კოლექცია კვირა. მეგობრებო, დღეს შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებსაც გეტყვით 240-91-92 240-92-92. ისე იშვიათად ვაცხადებ, რომ მავიწყდება კიდეც. ბატონი დავით კიკნაძე, ჩვენი კოლეგა, ახალგაზრდა კოლეგა, პროფესიით ენერგეტიკოსი, რადიოს ვებგვერდის რედაქტორი. დღეს პროგრამის სტუმარია და გაირკვა, რომ ის აგროვებს და არა მარტო ის ოჯახური კოლექცია, ეს მარკების კოლექცია, რომელსაც ჩვენ დღეს წარმოგიდგენთ, მაგრამ ვიდრე დათო ამაზე კიდე ვისაუბრებ, მსმენელს მოუსმენოთ. გისმენთ ბატონო. ალო. ალო. დიახ. გამარჯობა, სტუმარი. გამარჯობა. გამარჯობა. სალმები და შეკითხვა აქვს. ძალიან მაინტერესებს საერთოდ აი მარკების დანიშნულება და რატომღირს ესე ძვირი ზოგიერთი მარკა ხომ არსებობს, რომ რაღაც ასოცირებული და ну ადრე პერიოდში თვითონ მეც როდესაც გამიგდამნია კონვერტის წერილი ყოფილა შემთხვევა, რომ ანუ მიყიდია მარკაზე დამიტებებია ხო, ხდებოდა ესეთი რაღაცები ჩვენს ქვეყანაში და აი ძას ემსახურება ეს მარკები, ეს ვერ გავიგე, აი რამდენ წავიკითხე ინტერნეტში ციკით რაღაც ეგრიდანაც, მაგრამ ვერ ხვდები რა არის ეს მარკა, რა დანიშნულება აქვს და ასე ძვირი რატომ ხდება. ძალიან დიდი მადლობა. ესე ეს კოლექციონერები უცნაური ხალხია, მართალი გითხრათ. მეც ვერ ხვდები რატო ის რაღაცა ამოდენიმე მილიონი ესა თუ ის ნივთის აგანი. უღრესი მადლობა თქვენ ამ შეკითხვისთვის და დათო უკვე მზად არის. კი. მოდი დავიწყოთ იქიდან, რა დანიშნულება აქვს მარკას. მარკას დანიშნულება აქვს კონკრეტულად, ეხა მე რა მიმდინარეობასაც აგროვე ესე რომ ვთქვათ. მის დანიშნულება არის, რომ აი მაგათად ინგლისის კოლონია, ინგლისი როდესაც რომელია. და ჩვენოთ ეს ინგლისის მარკები ჩვენ პარალელურად აი შეგიძლიათ იხილოთ, მეგობრებო, ეს დაკიკნაძის ინგლისური მარკების კოლექცია ახლა ეკრანზე. მიკროფონთან თავად ინგლისის კოლონია ეთეთი ცეილონი. აჰა. დანიშნულება ძირითადად ის არის, როდესაც კონკრეტული ქვეყანა კონკრეტულ ქვეყანას აი ამ შემთხვევაში როდესაც იპყრობს, უშვებს შესაბამის როგორ ვთქვათ, ესე ნიშანს, ქაღალდის პატარა ნიშანია, რომელიც ძირითადი ფუნქცია არის წერილის მიწერის. ადრინდელი პერიოდია ეს, რომ წერილი რომ მიეწერა კონკრეტული ნიშანი რა ქონოდა, მაგას შემდეგ ამს ქართულში უფრო უკეთ აქვს და უფრო გარკვევითაც გაიგებ ჩვენი მსმენელი თუ მაყურებელი. და რაც შეეხება თანხას, აი რატო ის ათასები, ათიათასები და მილიონები, ეს არის ყოველთვის ტირაჟი. რაც პატარა ტირაჟით გამოდის, მით უფრო დიდია მისი ფასი. შეიძლება მარკას რო შეხედო საერთოდ არ მოგეწონოს, არანაირი
არც ფერთა გამა ესე რომ თქვა არც საერთოდ არ მიაქცია დანიშნულება ხო არაფერი ისეთი არ ქონდა უბრალოდ წერტილი იყოს პირობითად ესე რომ ავიღოთ ან ჩვენთვის არასიმპათიური ცხოველი იყოს ან რაიმე შენობა იყოს თუმცა გამოცემული იყოს 5 თუ 6 რაოდენობთ ერთეულით რა და არა ათასობით და მის ღირებულება საკმაოდ ცვირია თუნდაც ავიღოთ ტიფლისის უნიკა რომელიც სულ 3-ია გამოშვებული უბრალოდ 3-ალია დარჩენილი არის 3-ალი შეიძლება გამოშვებული გაცილებით მეტიც იყოს შეიძლება რა თქმა უნდა გაცილებით მეტიც იყოს უბრალოდ ნაწილი განადგურდა ნაწილი აღარ მოიძებნა ან არსებობს უბრალოდ არ ჩანს ფართო მასებში რაღაცა 3 კაპი კი ღირდაო და მე კოჯრიდან თბილისში გასაგზავნეთ თბილისში გასაგზავნოთ იყენებდნენ დიახ 6 გახადეს და რაღაცა ეს ერთგვარი ეს იყო ნიმოქცევის საშუალება თანხისაც და ყველაზე საინტერესო ალბათ ის არის რომ მარკა დაიბადა საერთოდ პირველად გაჩნდა ინგლისში ხო და ასეთი ისტორია არ ვიცი რეალობა მითია თუ რომ აი ახალგაზრდა ქალიშვილს მიუტანეს კონვერტი და მან უკან დააბრუნა იმიტომ რომ არ ქონდა ის რაღაცა 2 თუ 3 პენი კი და აი ასე დაიწერაო პროექტიო გამეცინა მაშინ პროექტები ალბათ არიწერებოდა სხვა რაღაცას სხვა სახე და გამოიცა ერთი პენის სახელწოდებით მარკა რომელიც ეს რამდენი ღირს კაცმა რამდენიმე ანუ მილიონზე მეტი არის ღირებულება ყოველთვის ემატება იმ საერთოდ ჩემი შეხედულებით ფასი განსაზღვრება იქიდან გამომდინარე რაც მეტი წელი ემატება არ მხოლოდ ჩემი შეხედულებით არამედ ბევრი სხვის რაც უფრო მეტი წელი ემატება და რაც უფრო ამ წლებში კიდე არ ჩანს იმ მარკის როგორ ვთქვათ ესე ასლი ოღონდ ორიგინალი არის ორიგინალი რო ვთქვათ ესე მის ფასი უფრო და უფრო მატულობს ხა მე ჩემილია თქვა ერთ-ერთი მარკა მქონდა რომელიც სამწუხაროდ გაჭირების პერიოდში ჩვენ გავყიდეთ ოჯახმა დაახლოებით ქონდა 850-დან 1000 დოლარის ღირებულების იყო სადღაც 5 წელიწადში ამ მარკამ ფასის ცვლილება განიცადა ინტერნეტში რომ ნახე უკვე საათი 1200-1300 დოლარი იყო და ეს არის ხო საბოლოოდ გავყიდე ანუ იმ თვითღირებულებაში ვერ გავყიდე რაც ამ ანუ ამ პერიოდის ესე იგი 1200-1300 დოლარი მაგრამ დაახლოებით ქართულ როგორ ვთქვათ ბაზარზე ოღონდ არა ქართველის არამედ უზბეკი ეროვნების ბიზნესმენმა იყიდა დაახლოებით 750 დოლარად და მაშინის ფული რა თქმა უნდა რაღაც კონკრეტულ მიზანს დაჭირდა. ყველა საინტერესო ჩემთვის ის იყო რომ აი ამ შავი პენის პირველ ინგლისურ მარკაზე მონარქი დედოფალი ვიქტორია. კი, ორივე პირველ ანუ ერთ პენიანზეც და ორ პენიანზეც ორივეზე დედოფალი ვიქტორია. ძალიან მოწონებია ეს თავისი გამოსახულება და ასე ძალიან საინტერესო იყო კიდევ ის, როდესაც ამ ინტერნეტში, კარგია ეს ინტერნეტი რო კი. შეცდომის გამოც თურმე მარკაზე დაშვებული 100-სათვის აღებავის შეცდომის გამოც ეს საკმაოდ ძვირი. კი, არის მაგალითად კოლექციები, ანუ მარკები ესე რომ ვთქვათ, კოლექციას არ შევეხოთ, მარკები მაგალითად გამოშვებულია კონკრეტულად ავიღოთ, აი ადენი ავიღოთ ინგლისის კოლონია. არის ლურჯ ფონზე გამოშვებული კონკრეტულად რომელი 1000 ავიღოთ პირო 1910 წელს და უკვე 12 წელს ის საღებავი ის მასალა ფურცლის აღარ ქონდა და გაცილებით სხვა ფერია იმას აბსოლუტურად სხვა ღირებულება აქვს იმას სხვა ღირებულება განსაზღვრება კიდევ ერთხელ დავამატებ იმას რომ რა ტირაჟით არის გამოშვებული და ის მარკა რომელსაც ახლა ჩვენ ხედავთ ეს არის იამაიკა დოლარს გავს ძალიან კი ძალიან გავს დოლარს ეს არის იამაიკა და ეს გირვანქას კი აქედან იღებენ იდეებს თუ როგორ სხვათაშორის მე რა ისტორიასაც გავეცანი ფილატელისთან სმენელს დაუთმოთ რა ისტორიაც იცი არ დაგავიწყდეს დიახ გისმენ პირდაპირ ეს დიახ გამარჯობა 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 კითხვა მაქვს პომასთან ასეთი უცხოურ საიტებზე მაგალითად Amazon-ზე ძალიან დიდი რაოდენობით იყიდება მარკები. კი. მაინტერესებს ესენი მარკებია თუ აი კოპირებულია თუ აი ძალიან იაფი ანუ აი 10 დოლარად შეიძლება 1000 მარკა იყოს ადამიანმა და უბრალოდ ინფორმაცია. კი, მაღაზიაში შემიძლია გითხრათ. ზოგადად ანუ აი ეს Amazon-ი, eBay-ი, სხვადასხვა საიტები, ან მხოლოდ Amazon-ი და eBay-ი უბრალოდ ცნობილი საიტია, ესე რომ ვთქვათ. შესაძლებელია რომ 1000 მარკას ღირდეს პირობითად 10 დოლარი, იმიტომ რომ მისი ტირაჟი იყოს სადღაც ალბათ 150, 200, 200, 300, 400, 1000 მილიონი შეიძლება იყოს ტირაჟი და მაგდან გამომდინარე მისი ღირებულება, თვით ღირებულება იქნება ალბათ შეიძლება 1 ცენტი, შეიძლება არც იყოს ის და აი 10 მარკა შეიძლება პირობითად 20 ცენტადაც უფრო იაფად შეიზღიდოთ. რა ისტორია უნდა
და გავეწყვით. Ара, ორი ისტორია მაგ და იმ ორივე ისტორიას მოყვებით. პირველი ისტორია არის მარკასთან დაკავშირებით, როგორც ახლა უნიკაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რომ სუ სამი ცალია დარჩენილი და ბატონმა მერაბმაც აღნიშნა, რომ ერთ-ერთი არის ყველაზე უნიკალური, ანუ შემონახული შედარებით კარგად და იმის ღირებულება, რა თქმა უნდა, მაღალია და ვეცნობოდი ზუსტად გუშინ ის ინტერნეტი მართლა კაი შესაძლებლობა და უკვე 700,000-ამდე ავიდა, $700,000 არის მისი ფასი. ფებერჟეს რა შთაუმავალს რო ქონია, გამიკვირდა. ელიზაბეთ მეორეც, ინგლისის დედოფალიც, ჯორჯ მეხუთეს კოლექციის გამგრძელებელია, ესე როგორც ვთქვათ, მისი კოლექცია აქვს. ყველა მონარქს ქონია. აბსოლუტურად ყველა მონარქს აქვს, ერთგვარი დატვირთვა აქვს ამას კულტურულით და როგორც ესე ვთქვათ, სამეფო ოჯახის ის არის, აგრძელებენ იმას, კი. ამოვწერე. ამოვწერე, ვინ არიან ცნობილი ფილატელისტები, მაგრამ შენი გვარი ჯერ არ მიუწერე. არა, მე არც ვარ. ალბერტ აინშტაინი. კი ბატონო. ალექსანდრე ბლოკი, ენრიკო კარუზო, რო კითხო უჭირდა ამ ხალხს და ჯონ ლენონი, კარლ მარქსი, აი ჩემი გაკვირვება სად იყო. ივანე პავლოვი, ანტონ ჩეხოვი. გავაგრძელო თუ? შეგვიძლია გავაგრძელო. ფრედი მერკური. მე ჩემი ლეგითხრათ რამოდენიმე კოლექციონერი, ანუ ერთ-ერთი უკვე თქვი ჯორჯ მეხუთე თქვი, რომელიც ინგლისის მეფე იყო. შემდგომში, ანუ ეს კოლექცია სადაც 350 წელი ინახებოდა უკვე და აღმოჩნდა უკვე ელისაბედ მეორეს ხელში, ასევე იყო ეგვიპტის იმპერატორები, რამოდენიმე უკვე ამჯერად სახეცვლილი მეფეები, ესე როგორც ვთქვათ. და საკმაოდ კაი კოლექციები არის, ან მათი თვითღირებულებაც, ესე რომ ვთქვათ, იმ დროინდელიც არისო, როგორც ვთქვათ, ნაკლები. და ეხა საკმაოდ ძალიან საინტერესო ეს შენი ინგლისური მარკები, 2000 სიტყვა გითხარი, აი დედოფალი ვიქტორიაც არის და კიდე სხვა დედოფალიც არის, მე მგონი არა. კი ბატონო. აი ახალგაზრდა მარ. კი ბატონო, ეს არის ზელანდიური მარკები. სხვადასხვაის ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო, რომ ინგლისი ჩემი პირად შეხედულება, რომ ინგლისის კოლონიებში ზელანდიის ფერები და ზელანდიური ესე რომ ვთქვათ, სურათები რაც მარკებზე არის ასახული, რად ლამაზი მეჩვენება უძლე დანარჩენებს სხვა ქვეყნების, უბრალოდ კუნძულების ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ქვეყანა იყო. ეს არის პაპუა ახალი გვინეა, რომელსაც ერთგვარად ალბათ ცოტა ისა აქვს მარკა გამოშვებული ძალიან. ანუ მე არ გულისხმობ, რომ აქ ამ შემთხვევაში ეკრანზე რაც შანს ის არის მხოლოდ, არა, რა თქმა უნდა, გაცილებით ბევრია, მაგრამ გამოშვება საკმაოდ ცოტა ქონდა. აი ეს ეს არის როდეზია, დღევანდელი ზიმბაბვე არის, თუმცა მისი სამხრეთის ნაწილი არის, ესე რომ ვთქვა. ძალიან საინტერესოა. გამოსახო სოლიდური მარკებია. კი, ძალიან სოლიდური მარკებია, კი, ანუ ეს აფრიკის, უბრალოდ ხოდია აფრიკის მხარეს, უბრალოდ სხვანაირად უდგებიან, უდგებოდნენ უბრალოდ ინგლისელები მარკის ტიპს, ესე რომ ვთქვა, და ასევე გამოსახულებას, ასევე სიმბოლიკებით სხვადასხვანაირად ხოდია. აი დატვირთულია თავისი ორნამენტით, ხასიათის თვისებებით. ძეგლიც არის ვიღაც ესე კარგი. ანუ ძირითადად ხა აი ესე რომ ვთქვა, ამ შემთხვევაში ცირა ისტორიის კუთხით რომ მიუდგეთ, ინგლისი მიუდგა აი კონკრეტულად როდეზიას, ანუ ზიმბაბვეს მიუდგა როგორც კულტურული კუთხით, ის კულტურული რაც აქვს, ის გადმოიტანა უკვე მარკებში მან და საკმაოდ ლამაზად შეფუთეს, ესე რომ ვთქვა, და ღირებულებაც აქვს, რა თქმა უნდა, არც პატარა ღირებულება, აი მაგალითად როდეზიას ერთ-ერთი მარკა დაახლოებით ალბათ $1,000-ამდე ეღირება, რომელიც ჩვენ არ გვაქვს კონკრეტულად, რომელიც რა თქმა უნდა არ გვაქვს კოლექციაში. უნდა შევიძინოთ და თუ სხვა გზა არ გვაქვს. ეს არის უგანდა, მე ძალიან მომწონს უგანდას მარკებიც, იმიტომ რომ ზირთადად პორტრეტის ტიპის პორტრეტიც ელქნიანი გენავი. ანუ ეგ ჩვეულებრივად, იმიტომ რომ კონსულებს ძირთადად საპორტო დანიშნულება რომ ქონდათ, მაინც გემები, ანუ ყველაზე მეტად ჭარბობს ინგლისურ მარკებში გემები. თვითონ როგორც დიდი ბრიტანეთი, როგორც კი, როგორც საზღვაო ქვეყანა, ესე რომ ვთქვათ, ესეც საინტერესოა. კი, ეს არის ვირჯინიის კუნძულებია, ძალიან მაგებია. ინტერნეტ პატარა იყო ეს. კონვერტზე დაწებებულს აღარ აქვს არანაირი მნიშვნელობა, ხო? აგრომე კიდევაც, ანუ ფილატელია, ესე რომ ვთქვა, ძველი ცნება, ფილატელისტები არიან, როგორც ვინც მარკებს აგროვებენ და ფილატელიაში ასევე იგულისხმებიან ის პიროვნებები, რომელთაც კონვერტებსაც აგროვებენ. კონვერტზე დაკრობილი არ უნდა ავაგლიჯო, ანუ ის, ხო?
შეხედულების მიხედვით არის ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, თუ დაწებებული არ არის საერთოდ კონვერტზე მარკა, ის უფრო როგორ ვთქვათ, ესე უნიკალური არის და უფრო სხვაგირებულება აქვს. ეს ბაჰამას. ბაჰამას კუნძულებია, ესაც ძალიან ესეც სხვადასხვაის უგანდას მე ერთ-ერთი საუკეთესო არის ჩემთვის ესე როგორ. კი, ძალიან საინტერესო დასათვალიერებელი. მე როგორც ჩეულებრივი დამთვალიერებელი ისე უყურებს, არის პალმები თან კიდე. ცეილონი არის. ცეილონი. უამაზესი არის ცეილონის მარკებიც. აქ შეგვიძლია ჩვენ ერთი რაღაც გამარკვევაც გავაკეთოთ, მაგალითად შტამპიანი მარკები და უშტამპო მარკებს შორის განსხვავება რო დავიჭიროთ, აი ცეილონზე უბრალოდ რო შევხედე, მათ ნახე. ზოგიერთ შემთხვევაში შტამპიან მარკას უფრო მაღალი ღირებულება აქვს ვიდრე უშტამპოს. ანუ აი აქ რო არის პირველი ორი შტამპი, აი მაგალითად 1 პენს რო აწერია, აქ 2 პენს რო აწერია. მანდ შტამპს ზოგჯერ უფრო როგორ ვთქვათ, უფრო თვითღირებულება იმარკეს უფრო მაღალია. ანუ ორი მარკა ერთად არის, ხო? ბეჭედი ერთი აქვს. ბეჭედი ერთი აქვს. ორივე ეს ერთი. ბეჭედი ერთი აქვს, რა თქმა უნდა. ვერ გამოყოფთ. არის მაგალითად ბეჭდური შეცდომების, არის კიდევაც მარკის შტამპის შეცდომებიც, რომელიც აბსოლუტურად სხვა ღირებულებას ცენ. სხვა ქვეყანასაც ვეწვევით შენი მარკების წყალობით და შეცდომებზე გამიკვირდა კაცო, შეცდომა რო ძვირად ფასოს მილიარდები. კი, არის საკმაოდ ანუ ძალიან სასაცილო არა სატირალი. მოდი ახლა ის ნახოთ. იაპონია. იაპონიის ეს არის ბირმა არის საკმაოდ ზოგადად ახლა ესე რომ ვთქვა ჩინეთის და იაპონიის კულტურა აბსოლუტურად სხვა არის და აბსოლუტურად სხვანაირ სილამაზეს მიმოიხილავს. ეს ერთ-ერთი კოლონია არის იაპონიის ბირმა. თავისი იეროგლიფებით, რომლის გარჩევა დამჯერად ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ენა უნდა იცოდე რომ რაღაც გაარკვე კონკრეტული, მაგრამ თავარია რაღაც ნაწილს ინტერნეტში მაინც მოიძიებ ან კატალოგებში, რაც მე მაქვს სკოტის კატალოგები და რაღაც მნიშვნელობას გაიგებ ამ კონკრეტული მარკის, მაგათ იაპონიაში ბირმას კონკრეტულ მარკას რა დანიშნულება ქონდა რა. ძალიან დაბალი ისინი აწერია ციფრები. კი, ძალიან. თუმცა აი ბეჭედი შენ რო ამბობდი. ხო, რაღაც ძალიან ისეთი მარკებია, საქმიანი ეთყობა იაპონური მარკები. დიახ. იაპონური შედარებით უფრო როგორ ვთქვათ, მიმოქცევაში რო იყო, მაგალითად ისეთი სამუშაო მარკებს გავს ყოველ შემთხვევაში ასე შედაბეჭდებას ტოვებს შენზე არ ვიცი. შესაძლოა. ეხა ერთი ისტორია მინდა გავხსნათ უბრალოდ იმ ტიპის უნიკაზე. მსმენელს როცა უპასუხეთ, მაშინ გამომჩა ერთ-ერთ აუქციონზე, ესე რომ ვთქვა, ჩვენთან სამწუხაროდ ესეთი აუქციონები არ ტარდება. არა, აი მინდოდა მე პირადად დაახლოებით ალბათ 12 წელი, ანუ მე პრინციპში ამ კოლექციას რას წარმოვადგენ, უდიდეს ნაწილი მე და мама ჩემმა შექმნით, მაგრამ უდიდეს ნაწილი мама ჩემი შექმნილი არის. და ერთ-ერთ როგორ ვთქვათ, აუქციონზე გამოტანილი იყო ორი მარკა, რომელიც ერთი იყო დაზიანებული, მეორე სრულიად უნიკალურად შემონახული. ეს მარკა, ეს ერთი ღირებულება იყო დაახლოებით 1 მილიონი, მეორესი 2 მილიონი. ანუ 3 მილიონის ღირებულება ჰქონდა ჯამში. ერთ-ერთმა პიროვნებამ მიყიდა და კიდვიდან რამოდენიმე წამში ის გაფუჭებული მარკა დაწვა. და ყველა შეახედა ის უნიკალური მარკა და თქვა, აბა რამდენს გადაიხდით ამაშიო. არის ეგეთი შემთხვევებიც. ზუსტად არ ვიცი ეგ რა მარკა და ზაიკოსაო. ჩვენ ცოტა დრო გჩება, რას დაუთმოთ ეთერი იტალიურ მარკებს, საბჭოთა მარკებს. ჩვენ ბელგიური გვაქვს, ვაჩვენეთ უკვე. აი, ამერიკას შეგვიძლია დავუთმოთ. ბელგიის კონგო არის, მაგრამ კონგო არა მხოლოდ ბელგიის იყო, ამავდროულად იყო საფრანგეთის კოლონიაც და ფაქტობრივად გაერთიანებული აქვს. შეგვიძლია ასევე მე რეიხსაც დავუთმოთ, რეიხსი კიდე ხალხია. ძალიან კაი მარკები. ეს არის ამერიკის ესე რომ ვთქვათ, კოლონიური მარკები. პუერტო-რიკო, კუბა, ჰავაი, აბსოლუტურად კიდე განსხვავებული კულტურა არის აქ. მე რაც მომეწონა მარკებში ზოგადად და მარკების როგორ ვთქვათ, ესა შეგროვება რატომაც დავიწყე, ვერცნობოდი კულტურას, ვერცნობოდი იქაურ ცნობილ სახეებს, ესე რომ ვთქვათ, იქაურ აი ძალიან კაი აქვს ფათაშორის ინგლისეს გამოკვეთილი და საფრანგეთს მithumetes, იმიტომ რომ გაცნობენ აფრიკის კულტურას, გაცნობენ აფრიკელი ხალ, აფრიკელი ხალი როგორი წარმოსაჩენია და ესეთი დავსი რაღაცები. ეხა ერთი რაღაცა მინდა უბრალოდ დავამატო მე ამ მარკეტთან დაკავშირებით, საქართველოს ეს ტიფლისის უნიკაზე. კი. იყო რაღაც რამოდენიმე წლის წინ, დაახლოებით ალბათ თუ არ ვშდები 10 წლის წინ,
გამოჩნდა მისი პატენტი, ესე რომ ვთქვა და საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი მოყვა ამ პატენტს, იმიტომ რომ ორიგინალისგან ფაქტობრივად მისი გარჩევა ძალიან რთული იყო, თუ ექსპერტი არ ყავს და ამ ყველაფრის, ესე რომ ვთქვა, ხელმძღვანელი მის ამას დაადგენს, რომ ეს მარკა ყალბია თუ არ არის. დაიწყეს ფასებზე თამაში, ესე რომ ვთქვა რა, ვიღაცას პირობითად 150,000, 200,000 მარკ ღირებულება იმდენად დაბალი ახსენ ამ პიროვნებან 15-20,000 გაჩნდა დიდი ეჭვი. საქართველოში ამაზე ჩემი აზრით არც არავის არ მოედავებიან, მაგრამ უცხოეთში ვიღაცა მსგავს მარკაზე რომ მოიტყოს აბსოლუტურად სხვა ის იქნება, რა ქვია, დატვირთვა იქნება, ან სხვა შეიძლება ის პიროვნება დაიჭირონ კიდევაც. საქართველოში მაგაზე ხო, საქართველოში მაგაზე ნახოთ იტალიური მარკები. დავით კიკნაძის კოლექციიდან ვათვალიერებთ, მეგობრებთ, ვთდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ გადავხედოთ მაინც. ეს არის იტალიური ერიტრეა. ხო. ძირითადად ერიტრეაში, რასაც მე წავაწყდი, ეს არის ცხოველები. და საკმაოდ ლამაზი არის, ეს არის სომალი. აი ზუსტად ეს სომალის მაგალითი რა ვიღოთ, აი ზუსტად იქ ხო აღწერილი სომალელი ქალი ბავშვთან ერთად და ეს იქაური ყოველდღიურობა იყო, რომ თუნდაც წყლის, თუნდაც საკვების მოსაპოვებლად ქალი ბავშვთან ერთად მიდიოდა, ყოველთვის გადიოდა ესე რომ ვთქვათ მოსაძებნად და აღნიშნული არის ზუსტად ის ნაწილი, ის ცხოვრების ნეული ნაწილი. ია, ის ცხოვრების ნეული ნაწილი, რომელსაც ის ყოველდღე აკეთებდა. კი. წყლის პრობლემა მსოფლიოში ბევრ ქვეყანას აქვს. ჩვენ არა. ჩვენ საბედნიეროდ არ აქვს მაგის პრობლემა პირიქით. მოდით ერთი გადავავლოთ ახლა თვალი შენ კიდევ ერთ კოლექციას. როგორ გავს პუშკინს, არა? შესაძლოა პუშკინიც არის. არ არის პუშკინის სახელი ზუსტად არ მახსოვს. მოღვაწე არის ლიბიის და მიუხედავად პირველად ეგ მარკა რომ ნახე, მეც ვიფიქრე რომ პუშკინს რა უნდა და ლიბიის იმაზე და ეხლა ჩვენ ნახოთ, აი არის საბჭოთა კავშირი ნახოთ თუ აი ეს ეს სერგი წერია. ეს არის საქართველოს ან საბჭოთა კავშირის პერიოდში გამოშვებული ქართული მარკები. დიახ. და ამან რამოდენიმე მარკას გარკვევით აწერია. გავიხსენო უბრალოდ. დავიკითხოთ, აგერ რა წერია პოჩტა, აგერ რა წერია დამზადებული საქართველოში. ეს არის დამზადებული გაჭირვებულებისთვის, აი 1000 მანეთიანი რანი რომელიც არის, მაგას ვიხსენებდი უბრალოდ. და დანიშნულება ის ქონდა, რომ უბრალოდ მყიდველ უნარიანობა, ესე რომ ვქოთ, იმათვის ყოფილიყო ძალიან ადვილად შეესყიდათ ესეთი ტიპის მარკები ფოსტის გასაგზავნოთ რა. აჰა, გასაგებია, ძალიან ცოტა დრო ჩება ჩვენ და ალბათ ბოლო ნომერს გავამზადებთ იმ მასალას, რომელიც შენ იზრუნე ჩვენი მსმენელისთვის და ესპანეთი ვნახეთ. ესპანეთი არ გვინახავს. გადავხედოთ ერთი წუთი და თან მსმენელს დაუთმოთ ეთერი და თან ვუყუროთ ამ მარკებს. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით, გენაცალე, შეგროვილი მაგრო დროა დაგეკარგოთ. დიახ, დიახ. გითხრათ, ძველი მსახიობების სურათები, დინა დურბინა, მარიკა როკი, ჯანჯა მაკდონალდი, ედი ნელსონ, ვიღაცები, იქნება ვირმეს უნდა. კიდე მაგ ნუმიზმატიკა ფულები, სხვა ქვეყნის ხნიერი ქალივა და მირჩევნია გავყიდო ბოდიში ძალიან და სამლები ვიყიდო და დატოვეთ თქვენი ტელეფონი და დიდი მადლობა რომ უსმენთ ამ გადაცემას. მასა ეს მივეცი ანონსში. ეს არის საჰარა ესპანეთის. კი, ძალიან ლამაზი, ყურარა ეს კუდრაჭები. ძალიან ლამაზი არის და ზოგადად ესპანეთიც ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც ცხოველებს განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ხოლმე. ჩვენ ახლა მოვამზადოთ დავითის მასალა. და მის ფონზე დავემშვიდობოთ უნდა ჩვენს რადიო მსმენელებს. მე მადლობა მინდა უთხრა ყველას. ყველას, ვინც დღეს გვისმენ და ვინც მონაწილეობდა ჩვენს პროგრამაში, ყველას, ვისაც გაქვთ მეგობრებო მარკები. კი, ეს არის გასართობი, მე მგონი. კი, ნამდვილად კაი გასართობი არის. და კარგი შემოსავლის წყაროა. კი. საკმაოდ დიდი შემოსავლის წყაროა, თუ ფლობ გარკვეულ სახსრებს იმისთვის, რომ შეიძლება ეს ყველაფერი. ერთი ინფორმაცია მითხრა დავამატო, რომ საქართველოში 1998 წელს გამოიშვა 4 სერია მარკების, რომელიც არ გაიყიდა საქართველოში, გაიყიდა საზღვარგარეთ. აქ არ ჩამოიტანეს, იმიტომ რომ ვისაც მიეძღვნა ეს მარკები, ერთ-ერთი ჩვენი სახელმწიფო მეთაური იყო,
უარი თქვა. არ მინდაო მეორე, ჩემზე მარკები იყოს. ვინც აგროვებს, მან იცის ალბათ რაზე ახლა საუბარი. ისე მარკების მუზეუმი თურმე ინდოეთში არსებობს, დელიში, მექსიკაში, საბერძნეთში, თელავივში. შეიძლება მოვიდეს დრო და ჩვენთანაც იყოს. Ту беврия филателисти და беврия მოყარული. Филателисти беврия მე ერთ რაღაცას დავამატებ უბრალოდ რომ მე ბალეშიკოვ ყველა იმ ადამიანს ვინც რაღაც კოლექციას აგროვებს. Და მე ძალიან დიდ პატივს ვცემ შარხიძე არიან კოლექციონერები რომელიც მუდმივად იკრებებიან მუდმივად. გაცვლითი აი ყველაზე კაი დადებით შესაძლოა ქონდა რომ გაცვლითი ის მან დამყოფებს და ინფორმაციული გაცვლითი თვალსაზრისით ყველაზე ალბომს ვერ მივაქციეთ ყურადღება რომელიც წამოგიღია დღეს. Я, ну, это же ჩემი დასაწყისი მარკების, ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ ბერ ქვეყანასაც მოიცავს. ძალიან ფერადოვანია. ეს ფერადოვანია, იმიტომ რომ ბავშვი რო ხარ თქვენ მანახეთი მანახეთს ვაჩვენოთ აგერე გადახედონ მაინც აი ასე ვაჩვენოთ მადლობა მინდა უთხრა მეგობრებო დავით კიკნაძის ჩვენს კოლეგას ვებგვერდის რედაქტორს პროფესიით ენერგეტიკოს დღეს დაგვითმო მან დრო გაგვაცნო თავისი მარკების კოლექციის მე ვფიქრობ საინტერესო მასალა კერ როგორ ფიქრობთ ჩვენი პროგრამა კლავ გამეორდება მადლობა ყველას კვირას ჩვენ კლავ შევხვდებით ერთმანეთს და მუსიკალურ ნომერს გიტოვებს ბატონი დავითი ძალიან საინტერესო დუეტია ორივე ეს დიდი მომღერალი ჯეიმს ბრაუნ და პავაროტი ხო ორივე დიდი მომღერალი მე ვფიქრობ კარგ განწყობაზე დაგეკვირდით მომავალ შეხვედრამდე And a baby boy. Men make them happy because men make them toys. But after man made everything he can, man made lira, pesos, dollars, rubles to buy from every good woman. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა.